თეატრის წინ გრძელ რიგში ერთი ნაცნობი სახე დგას. თბილისელი, თემქელი მაყვალა ქობულაშვილი თავისი ვერტიკალური და ბრუნვადი ნომრით ნიჭიერის მაყურებელს კარგად ახსოვს. ვნახოთ წელს რას შემოგთავაზებს. მე ვარ მაყვალა ქობულაშვილი, თბილისელი, თემქელი. შარშან გამოვედი ნიჭიერებში და შევასრულე საზიკდოლო ნომერი. ათას სახჯერ ბრუნვას ვაკეთებ 33 წუთში. ამ წელს უფრო უარესი ნომერი მაგდა. მე ვითხო, რომ გამოიძახოთ სასწრაფო ბრიგადა. ვთხოვთ, რომ არავინ არ გაიმეროს სახლში, რასაც დღეს მე ვაკეთებ. იმიტომ ძალიან სახლში ნომერია. ისეთი ნომერი მაქვს, უნდა მოვიგო ნიჭიერი. ისეთი ნომერი, ესე იგი აი ბოლომდე იმ. ბოლომდე არ მოვიგო. უნდა მოვიგო. ხუშდება? კი, კი, კი. ა, თქვენთან არისო? აი, თქვენთან იქნებიან. თქვენთან იქნები, რა თქვა? აი, როცა გახდებით, ა. ჩვენ გახდებით. აი, იზრდე ჩვენზე, თქვენ გაიხართ. ნუ, ვთხოვთ. ვაში, მადლობ. წავედით. აბა. გამარჯობა. დეჟავიო. ეს რა სიურპრიზია. კი ბატონო. და ყველაზე მაგარი შეკითხვა ახლა რა არის? გაგვეცანით თქვენი სახელი, საიდან ხართ და რას წარმოგვიდგენთ? მე ვარ მაყვალა ქობულაშვილი, თბილისელი, თემქელი. 67 წლის. რას წარმოგვიდგენთ ქალბატონო მაყვალა? სასიკვდილო ნომერი. გთხოვთ, ვის სუსტი გული აქვს დატოვოთ დარბაზი. ვიც დარჩება, ვალიდოლი მოამზადეთ. ნიშადური გვაქვს? ეს ნიშადურიც გვაქვს და სხვა მედიკამენტებიც კი. ყველაფერი ნიშადური. ესე იგი, ქალბატონი მაყვალა, თქვენ პროექტ ნიჭიერს არ ეშვებით, მოკლედ. არა. მე უნდა მოვიგო ნიჭიერი ამ წელს. ამ წელს გინდათ რომ მოიგო? აუცილებლად. და წელს რა არის განსხვავება? ეს პატარა ქოთანი სადილი წამოიღო ქალბატონმა მაყვალა. ეს არის შუშები. რა შუშები? რა ნომერი უნდა წარმოგვიდგინოთ ქალბატონმა მაყვალა? უნდა დავტრიალდე შუშებზე. ა, კიდე ტრიალებთ ქალბატონს. განუწყვეტი ტრიალებ ქალბატონი მაყვალა. გახსოვს ეგრეთი? დავიწყეთ. გადავიდა შუშებიდან გადავიდა. Everyone's watching. You know it's serious. We're getting closer. This isn't over. The pressure's on. You feel it. You got it all. Believe it. When you fog it up. Oh, oh, and it's you fog. А, განსხვავება მე მგონი ის არის. პირი ხიტრიალებს, წელს პირი ხიტრიალებს, კარგად. სამივე იქციანი და მაგრამ ქალბატონი მაყვალა არ ჩერდება. აჰა. ქალბატონი მაყვალა. ესეთი შეკითხვა მაქვს თქვენთან. შემდეგ ტურში რომ გადაგიყვანოთ ჰა დიდი რა უნდა გააკეთოს? აი ალმოდებულმა იტრიალო ჩუშებზე. ხო, აი უნდა ვის ცეკვა ჩუშებზე. ეს რა იყო აბა? ცეკვა, ესე იყო ტრიალი. ესე იგი, რომ შევაჯამო ჩარშანდელი და წლევანდელი. წისვლა არის მთელი წლის განმავლობაში უზარმაზარი, ნამდვილად. მაშინ შუშები არ იყო, ეხა შუშები იყო. თუმცა ეს შუშები იყო მარტო პირველი სამი ბრუნი და შარშანთან გასხოვებით საწყის წერტილს აცდით დაახლოებით 3 მეტრით, იმიტომ რომ ბოლოს აიქ აღმოჩნდით. სოფო. მე უნდა მივიდე. შუშებზე სოფო იყავით ღილად. ჯერ ესეთი ქალბატონი მაყვალა?
ჩარშანდელიდან ძალიან მიყვარხარ, თუნდა გაკოცოთ. ეხლა უნდა ვნახო ეს შუშა. Пожалуйста. ბასრია? საკმაოდ ბასრია, სხვათა შორის და დანაყულია. ესე მართლაც სასიკვდილო ვერ ყოფილა. არ არქნა. აი, დაწვიალდი. ხოდი დედა წვიალდი. არც თუ ისე თულია, მაგრამ სახიფათო არის ნამდვილად. აბა რას ამბობ? სოფო. მიიცეთ თუ არა? გეგა, რა სიტყვაა? ამიტომ მაყალა შანსი. მე ვრჩები ჩემს წინა გადაწყვეტილებაზე, რომ არას ვამბობ. ქალბატონო მაყალა. ბაცად, ერთი ბაცად. ბაცადეთ მუშაობა. ქალბატონო მაყალა. რადგან არელევით ამ ნიჭიერს ჩემგან ერთი კითხვენ დანარჩენი სოფოზია დამოკიდებული. ანუ სოფო, ეხა მანდო ეხა და რა საკურველია კი? სამდაგით და გამარჯვების შემდეგ ტურში ოჩა. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლო. მეორეც დამგაამართლა. მაყვალა ქობულაშვილი მეორე ტურშია. მინდა კიდე სასწრაფოდ ახმარება? გადავჭირთ მე მგონი ჩვენს და თქვენს. მადლობთ რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. მადლობთ ქალბატონო მაყვალა. დავდებით შემდეგ ტურში. იზრდავთ ჩვენია მის საცეკვაო ნომერს დაველოდოთ.